საღამო მშვიდობისა მეგობრებო, მორიგი საღამო, მორიგი დრო 19:45-ზე დაფიქსირებული და საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხი მორიგი გამოშვებისთვის ემზადება პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა. დავიწყოთ მეგობრებო, რომელი არის დღესო ნუმერაციითო, აბა? აბა 2853 ტირაჟი ლოტო 5 35 ოქროს ბურთისა 291 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 8000 ლარზე ასვლა და ცოტა გადაასრო კიდევაც მეორე კატეგორია. ვნახოთ აბა დღევანდელი საღამო რას მოიტანს და წარმატება და მოგება ყველა. 3 2 1, აი კარგი ასე. ხო. ხო. აბა მზად ხართ? კი ბატონო, მზად ვართ ჩვენც და ვნახოთ აბა რა შედეგი დაფიქსირდება ხუთ ბურთში და ძალიან მინდა რომ იმ ხუთ ბურთში კიდევ ერთი მეექვსეც ამოხვდეს განსაკუთრებული რომ დაგორავს იქ და დაფრინავს ქარის დროს ოქროს ბურთს ვგულისხმობ, მაგრამ რაღაცა ბევრს რომ ვაქებთ, მერე თავში უვარდება და აღარ მოდის ხოლმე და აღარ შევაქებთ უბრალოდ თუ ჩამოგორდება კარგი იქნება. 10-იანი პირველი ბურთი გამოცხვა და გვაქვს 10-იანი მეგობრებო. კაი ბურთია სხვათა შორის. ნახოთ აბა მეორე. 33 10-ის შემდეგ მეგობრებო, აბა 10 და 33, ორი ბურთი უკვე არის. ეს ესე იგი ამბავი აქვს ყოველ შემთხვევაში პირველ ორ ბურთში ლოტოტრონის ქარს შედეგების მიხედვით. მესამე ბურთი არის 12. აი უკვე სამი ბურთი არის და გვაქვს სამი ბურთის შედეგი საბოლოო კომბინაციაში. ორი ბურთი გვაკლია და ფინალური ანგარიშიც გვეცოდინება. 27 ყოფილა მეოთხე ბურთი, 27-ო, ასე თქვა ლოტოტრონმა, აი ასე მინდაო და მეხუთე ბურთიც იქვე მალევე მოგებულებში და ოთხიანი არის იგი. ხუთივე ბურთი ჩვენთან არის და ტრადიცია ვიმეორებთ საბოლოო კომბინაციას წავიდა. 10, 33, 12, 27 და 4. არა, დღეს არ გვესტუმრა ოქროს ბურთი და ჯეკპოტის გათამაშება სამწუხაროდ დღეს ვერ მოხერხდება. ვნახოთ აბა მაინც საბოლოო შედეგებს. დაველოდოთ მეგობრებო და ლოტო.gr არ დაგვავიწყდეს ხვალ პარასკევია. ორი ლოტო გელოდებათ და ლოტო.g სადაც არ უნდა იყოთ ნებისმიერ კუთხეში, ნებისმიერ ადგილას დედამიწაზე, მთავარია ინტერნეტი და რაღა თქმა უნდა პლატფორმა ნებისმიერი და ოპ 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 უცებ ბილეთებსაც შეიძენთ. 704 გამარჯვებული გვყავს ჩვენ დღევანდელ გათამაშებაში, მეხუთე კატეგორია, მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე 108 ლარი. აი ესეთი ამბავი იყო დღევანდელ საღამოს. ხვალ პარასკევი არ დაგავიწყდეთ, ყველას ორმაგი მოგება.